არის შეხედეთ რამდენი სტუმრები ყა თქვენ სანახავად მოვიდნენ როგორი ლამაზები ხართ როგორი ნიჭიერები როგორი კარგები დამჯერები დღევანდელი დღე ჩვენ უნდა მიუძღვნათ ჩვენი ბაღის დამთავრებას გემშვიდობებით პატივცემულო მშობლებო აი ამ დღეს აღნიშნავთ ზეიმით და მინდა რომ ბედნიერი გზა ქონდეთ მაყოფილები ყოფილიყავით ამაზე სწავლა განათლებით ზოგიერთი რა ხარდახან აპატიოთხებები თორე ესეთი ბავშვები გერთუდე ზრდაში არიან და რატო და რისთვის უნდა ხარდახან აპატიოთ გილოცავ ბავშვებო დღევანდელ დღეს ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და ბევრი სამაყო გამეგოს თქვენი სწავლის შესახებ ბუძღნით ჩვენს მშობლებს ჩვენ ზეიმს მუსიკა ავდექით ბავშვებო თქვენი კიდ ან შუაში და თქვენი დაიცით Please.
გაზაფხულის ფერია. Oh,
სადანი გული ყიფლა გამიღია არ მაშინებ წიმაქარი.
ამაზი ყვავილი საიდან მოვიდა? აბაც ამთან გამოეპანა. Yeah.
გამოცალაში. მე მაგი ცუპარი. გავმუხაჩი თო მახეში გაჩერდი ნუღავ ხიალობ ჩვენი ხარვერსა წაგვიხვალ დაგმორჩიდი რას თვალობ მოგეთერებით ძვირფასო აგაცდეთ ყოველ გასაჩი შუშაქრი ჩაგი ბაურე მე პატაცი და ხესტაფი რად მინდა თქვენი შაქარი არ მიყვარ ჩემთვის წარია მინდაში ვიჭერ გულწეთლებს სხვაც ბევრი საკენ კარია რეალ მინდა ცისაწყალო გაწყინავ ჩივი ზამთარი და კიაქროს გარია ეს ნახლავე მზადამ შერო მითოდე ჩიტუნი რარი გაჩები ყვარები არ მოგაწყენდი ცისფასო ლიავს არ მოგაკარები ჩიტუნა მიცის გავხვებო რომ გიყვა თუ ეწელია მაგრამ ეგ თქვენი ალერსი მისთვის რომ მავნებელია ისმინეთ მისი ვედრება ბავშვებო გენა ცვალები კარი გაუღეთ გავშვით რომ დატვეს ამოცვლები ქრისტე იყო აუხეთ უძლებ მას მეტყვა არც მოგიმართოს ხელიო გაფრინდი გადაიარე ჭიჭიკი თადაველიო მადლობა თქვენ ბავშვებს ალე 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 ალე
ხდება, სრულდება ცეკვა ფლეშმობით. მადლობა მინდა გადავხადო მასწავლებლებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა გაწიეს. აქამდე მოსულიყო ეს ბავშვები, ეს სწავლები და ის არის ბარი, რომელიც გამოადგებათ ცხოვრების მანძილზე. ანუ პირდაპირ მინდა თქვა, რომ სტარტი მისცეს, ძალიან კაი სტარტი და მე მინდა დირექტორს ვიმართო ერთი რაღაცი, იმიტომ რომ მე დიდი ხანია სტაჟიარი მშობელი ვარ ამ ბახთა მიმართებაში. გავლილი მაქ ყველა მასწავლებელთან გარკვეული ტესტირებები და მინდა გამოვყო საბატონი რიმა. და ეს საბატონი რომლებიც ეხმარებიან მას, გააკეთოს ის
ძალიან მაგარი სახე, რომელიც გააკეთ ახამდე და მე ვიცი რომ კიდე უფრო მაგარ რაღაცებს გააკეთებს. ინოვატორი ადამიანია, დამიჯერებს რა. ინოვატორია და ხელი შეუკეთ უფრო მეტად. და უკეთესი თაობა აღზარდოს მან. უბრალოდ მადლობა. ინოვაციას ჩვენს პატარას, ყველა პატარას. საქართველო უნდა აყვავონ, უნდა გააძლიერო და ამაში ძალიან დიდი წვლილი უნდა შეიტანო. მე დარწმუნებული ვარ, ესეთი გააკეთებს ამ საქმეს. ჩვენ თუ ვერ გავაკეთებს, ესეთი ბაის გააკეთებს, დიდი პროექტი და ეს ჩვენ გააკეთებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა მშობელს, ასე მამაჩემიც ასე იყო, ყოველთვის ნახლებად იყო ხოლმე ჩაკული ჩვენი ბაბის ცხოვრებაში და ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე პირველი შემთხვევა, როცა ესე სახალხო გამოხატა. და ამიტომ დიდი მადლობა ჩვენი აღზრდების დაბასებით. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე ფხის თავსაც განშერა, ნუ სამუკო ხო? ნუ ცუფაი ძალიან დიდი შრომასდებ თქვენ ამ ბავშვებში. ახსენ თქვა ლექს, თქვა ანუ მოყვა დაახლოებით შინაარსი ამღოების ამ ანუ მათ ვახიდან დაიწყეს ეს შემეცნება, რომ დავით ეს უყალოდ ნამდვილად არ ჩაიწეს. დიდი მადლობა. ან შეუწყეთ ხელი შულებს ხელი, ძალიან წეღანა თავნიშები. ხანდახან აყადიეთ ისეთი რაღაცა ბავშვობა თუ გააკეთებს და კაცრად მოგოექცენ. ხო, ჩვენი ალბათონ რიმას დიდი მადლობა, ნამდვილად. ასეთი მიდგომი მე სტაჟიანი მშობელი ვარ, ძალს მოამთავრე ვახს. გიორგი დიდი მადლობა ქალბატონ რიმა, თქვენი მიდგომისთვის. ყველა თითოეულ ბავშვთან გაგვდენი მიდგომა და მე ძალიან მომწონს თავისუფალი, გახსნილი და ინდივიდუალური. ამისათვის ირინა, ძალიან მიყვარხარ. მარია, მადლობა შენდეს. რაღაცა მადლობა. ერთი წუთი მამა ამა დამოწერებაში. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ბაღი არის, არ ვიცი, მე არ მიყვარს იმის თქმა, რომ გამორჩეული, მაგრამ თითოეულმა თქვენგანმა ამ ბაღში მოიყვანეს ბავშვები, იმიტომ რომ არის გამორჩეული. ვიცია გამორჩეული, იმით რომ კაიუბანში არის, ამ თქმა რაღაცა კარგი აღზრდა აქვს, ხოლო და არა, ეს არის დამოკიდებულება, ეს არის ბავშვებისადმი, თითოეული პედაგოგი ბავშვებს მიგებოდა როგორც საკუთარ შვილს. და მე მინდა, რომ ეს ფული პერიოდი, რომელსაც ეხლა ნელა დაიწყებენ ჩვენი შვილები, მინდა რომ ასე ლაღად და ასე ბედნიერად დააგრძელოთ. იმიტომ რომ ჩვენ როცა უკვე ამ ეს ეტაპი გავიარეთ და შევედით აი ამ ამის შემდგომ პერიოდში და გავიზარდეთ, წილად გვაქცევნება ეს პერიოდი და დავლოცავ თითოეულ ქვეყანის შვილს და ნათელი მომავალი მინდა უსურვო. იმიტომ რომ ამათი უნდა გახდეს საქართველოს ისეული და ამაცე არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, კულტურის, სულიერების აღორძინებას და ყველაფერი და მადლობა თქვენ გაწეული სამსახურისთვის. დაგინოთ. ამიტომ ორი სიტყვით გზას დაუმოცავ ჩვენ პატარებს. მინდა ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე გადადიან და მინდა რომ წარმატებები მინდა რომ წარმატებულ გზაზე ამოთ ეხლა ეწყებათ ის ეტაპი, რომ უკვე რაღაცა ცოტა დამოკიდებლობას უნდა მიეჩვიოთ და მე მინდა რომ ძალიან ლაღ და თავისუფალ ქვეყანაში ეცხოვროთ, რომ ჩვენი რიმას, ხატიას, ირინას, ჩვენი გვანცას შრომა დაეფასებინ. ირინას და რომ არა, რა თქმა უნდა, გვანცას ესეთი ძალიან მუსიკალურად ლამაზი გაფორმება და მთელი ეს წლები მისი ბრალია, რომ ესეთ გემოვნება ჩამოყვა რიმა ჭალებში, რა თქმა უნდა, და ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის და ყველას ერთად ხტი ძალიან დიდ მადლობა. ასევე აი აქვე და
მას მაია ჩვენი ცეკვის პედაგოგი რომელიც ახმალდა რაც მოგწონს ის აქტივობიდან დაწყებული ზეიმების გაფორმები დასრულებული ჩვენ ცეკვი დაფორმებს ჩვენი მაია და მადლობა სახალხო თვალს სულელა მიხედე 1 2 3 კიდე თავიდან თქვენ ქალბატონო გიორგი როგე უნებიან გაჩერდი აქ ნახოთ 3 1 2 3 აჰა მე გაიცინე სა მერტი I could get it.
Ну, видишь, а ты берешь?